ანდრია გეიმინგი, მე კი ვარ ანდრია. მოკლედ დღეს ჩვენ ვითამაშებთ PUBG Mobile-ს მუსას პატარა მაპზე. დღეს ეს ვიდეო იქნება ერთწუთიანი და იცოდეთ. არის მოკლედ ეხლა ჩვენ უკვე დავეშვით. აბა იმედია. დღეს გადავწყვიტე რომ გადამეღო ვიდეო. და აჰა ვიღებ კიდევაც. ეს საფრენი ვიყიდე იარსებით. ეს პარაშუტი უფრო სწორად და კარგი რამეა. PUBG-ზე მაწერია Alstra Gaming-ი, აი დუბაის დროშა რო ახატია, ეგ ვარ მე. ეგ ვარ მე და ისა რა ქვია, ეხა მე გადავწყვიტე რომ გადამეღო ვიდეო. და რავი რა, თანა გადავიღებთ თან კიდე რა ვითამაშებთ. მერე ასე როგორ იქნება ხოლმე, ცოტა ძალიან მალე. ისა იუსები უნდა 60-60 იუსი ჩავრიცხო და უნდა გილტი უნდა ვატრიალო, ანუ 100 იუსამდეა მგონი ვორჩდები 60-60 იუსი და ნახოთ იქნება გილდზე რამე კაი მაინც მომცეს თუ გილდს არ დააგდებს. გილტი ამერი გამოვიდა, ამერი და შემდეგი თოფი ამერი არის ძალიან მოხოდილი, როგორც მე ვნახე გილტი, ის AKM-ის გილტი ხო იყო, როგორც და ეხა ხო ბიჭების გამოვიდა ბიჭის და ის და კიდევაც აგერ კაცი. აუ ინტერნეტი მიჭერდავს რომ ის რა უკვდი ბიჭო? უკვდავია ეს ჩემისა. ეხა ეს დანით. აუ აქედანაც რო არიან რაიმე თან ინტერნეტიც რო ჭიდავს. ეგ ხო ვაფშე ნებები სამთხრელია, ვაიმე, ვაიმე, მომკლავენ ესე, იმიტომ არა დაამაგრებ თამაშს, იცით? რაცა გაუფიქრო, გადავფიქრო. უარა ძმა, ეს სხვა გზა არა, ემი თუ მოვკლავ. არა ისინიც უკნიდან რომ მეპარებიან ეს ტრაკები. ანუ მერე თუ ავედით 48 წუთზე შეიძლება ხოლმე რომ სტრიმებიც იყოს. ვაიმე მომხალი, ეხა უნდა ავიხილო. რაც ძალიან მალე. აჰა, ჩემი ამც ეხმარება. აი დაიშვა. ვისთან დგებოდი ძმა რო ეშვებოდი, მოდი მომგაგლუთო ძმა კაცო. თუ რამე ხმა გესმით, არ მივაქციოთ ყურადღება, ეს ჩემი მშობლების ხმა არის და ვაიმე მგონი ვიღაცა გილტიანი ჩამოხვდა და მოვკალი კიდევ. აუ მოკლეს. უმეგობრებო ძალიან ჭიდავს რა ინტერნეტ ვიდეოს როცა ვიღებ ტელეფონი მოჭიდავს, მაგრამ ეხლა ავიღოთ ამის ტყვიები, გავლოთო უზი მინდოდა თან. სწრაფად ისურეს და ვინც არ იცით ხომ უზი ხანდახან უზი ამაში მირჩევნია ხოლმე ზოგ-ზოგ ავტომატს და პულიმიოტს რომ სწრაფად აყრის ტყვიებს, როგორც პულიმიოტებიც კი ეგეთია ნებისმიერი P90 კი არ ჯობია ხო უზი, მაგრამ მე გეუბნათ რა. აი მე აქაც არის ერთი. როჯიკა ბოქია აქეთ. აუ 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 ძმებმა იმენა ამიღეს. აი გამიშვით ბლატ. რაღაც სხვა სიტყვა ვთქვი, ალბათ თქვენც მიხვდებოდით რა სიტყვა უნდა მეკონკრეტებინა, მაგრამ ხა გამახსენე და ვიდეოში ვარ. და ვიღაცა არის აი აქ და ხო ვეღარ დავიჭირე რა, რომ ვაფსიმე მიმოტვინე. აი აქ იმალება, აი მგონი. პროჭიკა ეს რა, მოდი, აი იცე შენ მაინც მოკლავ არ გაცოცხლებ და აუ იქითკენ ჩამოხტა და ამის ინტერნეტი გამჭიდვალე, აჰა ამი. მინდა მოუშვა ეს. მაგრამ რა კარგა მაქვს ინტერნეტი, 20 ms მაქვს ხო ინტერნეტი და მაინც მიჭიდავს, რატო არ ვიცი. ასევე გამოიწერეთ ეს არხი, ავიდეთ 50 წელს, რომ სტრიმები ხანდახან ჩავთო ხოლმე, ისევე გავთო. PUBG სტრიმი იქნება ოღონდ იქაც TikTok-ზე არა ვსტრიმავ და YouTube-ზე, TikTok-ზე შეგიძლიათ გამიწეროთ ანიკო 12 მაწერია TikTok-ზე და შეგიძლიათ იქ გამიწეროთ. ჩემი ნამდვილი სახელია ანდრია და ისე სახელია ამიკო რა, მეძახიან ეგრეობაში და საერთოდ ყველა ამიკოთი მცნობია და გირჩევთ რომ ის რა ქვია, ხანდახან ხომ თქვენც ეგრე დამიძახოთ, თუ გინდათ ამიკო, თუ გინდათ ანდრია რა, როგორც გინდათ. როგორც თქვენ გულს გაუხარდება კომენტარებში ოღონდ რა. იმედია ხანდახან ხოლმე რა ქვია, მექნება ხოლმე თამპაკების გახსნა და იმედია გამომიწერთ ამ ვიდეოზე. წინა ვიდეო უნდა დადებულიყო ისისი, მაგრამ აღარ ვთამაშობ, წავშალე მეგობრებო. სამწუხაროდ, იმიტომ რომ კლუბიდან მიკარგა ჩემი გუნდი. ასვლა მეტი რამე ალვარეზი, რომელიც გამოსული იყო, გუესტით ვიყავი დარეგისტრირებული და მაგიტომ დამეკარგა. თავი გამოყავს შენ. არ აყვებს თავს. ვაიმე! აქეთკენ ერთი ბიჭო, რა გინდა რა შენი რა ვაფშე რა გინდა ჰა? აი ეს ვარ მე ავსტრა გეიმინგ, ეხა ეს დროშა მიდევს, იმიტომ რომ რავი, ჩემ ჯოხებს მიდევს და მერე მეც დავდო მეთქი ეს დროშა რა. არ მინდა რომ მომცნონ ხოლმე ქართველად რა. მე ქართველებში ხმას ვიღებ ხოლმე რომ თუ ქართველი ხარ ბარობ რა და ეგეთ რაღაც. და კიდევაც ჩამithვალა ქილად. ავსტრა გეიმინგს ჩაითვალა ქილი, მგონი თუ ვცდები. მგონი გაცოცხლებენ იმას და კიდევაც შვიდი კაცი დაიჩით. დღეს კიდევ გადავიღებ ვიდეოს, ტელეფონი იყო მის ისა. უცებ და ვნახოთ. მეგობრებო. ხო და ჩვენ ხმას არ მიაქციოთ ყურადღება. აი ხმას არ მიაქციოთ ყურადღება რა, ანუ ვაფშე არ მიაქციოთ ხმას ყურადღება ვაფშე. რა მე მომაქციეთ ყურადღება ჩემი ხმა ისმის მხოლოდ. იქ ჩემი ლაპარაკობს და დავწყოთ ეხა. წავიდე, რავი, მუსას პატარა მაპზე. უსტრიმები იცით როგორ მინდა ხოლმე რომ ჩავრთო, მაგრამ პროსტა ვერ ავრთო TikTok-ზე თუ ვთავ, YouTube-ზე თუ ვთავ, სთორზე ვთავ და არ იცით თუ როგორ ჩავრთო სტრიმი, კომპიუტერით არ ვარ, მობაილით ვარ, ანუ ტელეფონით ვარ. და მალე იქნება მეგობრებო, ხანდახან გავათამაშებთ ხოლმე, როგორც ეს ვიდეო თუ ავა 3 ლაიქზე ან 5 ლაიქზე და ავალ 40 გამომწერზე, ვისაც მაგარი სენსიტივები გინდათ და ეგენი, იქნება სენსიტივების დაყენება, ისეთებიც როგორც კოუპი არ გაგებოდეს, AKM-ზე 4x თამაშობდით, ზოგი AKM-ს ვერ იტანს იმის გამო, რომ 4x-ით უნდა თამაში და ვერ თამაშობს. ნუ ეხა ვიცი PUBG-ს ვთამაშობთ. იქნება ხოლმე გათამაშებები ჩემ იმაზე, არხზე და რავი რა. ვნახოთ როგორ წავა წინ და წინ საქმე და რავი. ვნახოთ ყველაფერი წინ არის და გავიმარჯვებთ. რა თქმა უნდა. ვიდეო ჩემთან ის არ დავეხატება, თორე არ მაქვს. მე არ ბესტ გავგზავნოთ. დღეს არ მქონდა, დღეს გავხსენი კლასიკი და კლასიკმა ვაფშე არაფერი არ მომცა და კლასიკის ქვემოთ რო არ ვიცი რა ქვია, გავხსენი გარანტირებულ და დამიგდო თავი, ასეთ მივღავი, ანუ განახებთ ეხა რა, გავიდეს ეს წუთია წამია, ხო წამი და ცოტა ენში წავიდეთ და კიდევაც გამოვთავ ხმას და ბევრი დამიწერთ, ეხა შენ რა ყველგან დადიხარ. ნუ სულ დადიხარ ვიდეოს გადაღების დროს, მაგრამ რა ვქნა მეგობრებო, ესე ვარ რა. ვთამაშობ ხელთათმანებით, ანუ ოღონდ ტელეფონს ხელთათმანებით და რავი რა. იმედია გამოიწერთ ჩემ არხს, დალაიქებთ ვიდეოს და რავი რა. ნამარჩენ შევხედოთ წინ. YouTube-იდან თუ არ წავედი, იმის გამო რომ ზოგი არ ალაიქებთ და 40 გამომწერზე მინდა ასვლა და 29-ზე. ე რა არის? ო, რა არის, რა განახლება გამოვიდა? რა, მეგობრებო. მეგობრებო, ხმას ვაფშე არ მიაქცევთ ყურადღება, რადგან ჩხუბობენ ჩემთან დაბლა. ჩემთან დაბლა ჩხუბობენ და მაგიტომ. და ეს რა გამოვიდა კაცო? როცა ეს არ იყო წინაზე, მე მე ვიცით, მაგრამ ეს. ავჩ მე ეხა მომივიდო თუ ეწევი ან არ იყო ეხა. რომ თამაშობდი. აი ეხა განახებთ თუ რა დამიგდო. წავედით 25 ლეველზე. აუ წადი ძმა კაცო რაღაც მილიონი გადი ძმა. აი ეს მირაბი და აი ეს დროებითი ბრელოკი. აბაჰო, თქვენთან იყო ანდრია გეიმინგი, მე ვიყავი.